მოგესალმებით მეგობრებო. ახლა პატარა ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ რა ხდება. Forester Team Georgia, ასეთი Facebook გვერდი არის და გადავწყვეტ ქუთაისში Forester-ის მოყვარულებმა ჩვენი მანქანები გამოვცადოთ თოვლში, კერძოდ Sairme-ში. მე პირველად ჩავერთე ამ აქციაში და 6 Forester-ით მივდივართ. ვფიქრობ, საკმაოდ საინტერესო დღე იქნება. ხო და დანარჩენი აბა თქვენ იცით, რაც შეიძლება მეტი კომენტარი დამიტოვეთ და მეტი რჩევები. ნუ მე ჩემი მხრივ ვეცდები კიდე რომ მაქსიმალურად საინტერესო და კარგი ვიდეო შემოგთავაზოთ. აბა წავედით. განწყობა მშვენიერი, ენერგია კარგი და გზაც შესაბამისად კარგი. გზაზე გამრღვალი ყინული არის, თუმცა არც ისეთი მიუვალი, პრიუსებიც მოძრაობენ, უბრალოდ ფრთხილად უნდა იარო და აუცილებელია ზამთრის საბურავები, რომ არ მოგისრიალდეთ. სასიამოვნო კვირადღია, მოკლედ კვირადღის დასასრული და კარგი ენერგიით ხდები ოშარად. მანქანებით და ხა მივდივართ ფეხით იქეთ ზვავი არის ჩამონასხლელი და ვერ მივდივართ მანქანით ბოლომდე. არა ფეხით გავივლით, მაინც დავზვერავთ ადგილებს. რაც თავარია არც ერთ მანქანას გასვლა არ გაჭიროებია და ბევრი Subaru ჩემქვა გზაში. მაიცა წავედი ახლა ვრისკავ. ეგრე ცოტა რთულ თოვლში უნდა გავიდე და ნახოთ აბა რა ზიზარს ჩემი ლურჯა. წავედი. ამოდით აბა. ცოტა ეს რთული მონაკვეთი აგე.
კაია. მიდი ახლა პირდაპირ. Abi joins. არა, ვიჯო გამანები, თავი რა მოღამი აქვს თუ ჩემი ძმა. როგორ მუშაობს 4 ვედე? მიდი. 4 ვედე და რამდენი? რა 4 ვედე რამდენი კაცი? მიდი. სამი ცხენისელა მოემატა. მოახლა ერთი. ალადეს, აია. აი დევისოა ჩვენ სადაა. ხواسავით აბა. აი. იმას უკვე თითქმის ის აქვს და ხოდით რო ამოვა უკვე აღარ უნდა გაუჭირდეს. რაც კაია რა. აჯობია. ხო რავი, საწავი და კაცო. გამოთ. არა, ძმაო, მადლობა. თქვენ ძმაო. ასეთია ჩვენი იმერეთი. სადაც არ უნდა იყოს, ვისაც არ უნდა შეხვდე. მანქანის ცხვირზე გაშლილი სუფრა და გულწრფელი პატიში.
დამთავრდა წაით სახლში.